გამოცხადდა კონკურსი ანსამბლის სახელწოდებაზე. ბევრი სახელი შემოგთავაზეს: გვირილა, არაგველები, ჯეჯილი და სხვა, მაგრამ ანსამბლის ნათლია ქართულ ფოლკლორზე უსაზღვრო შეყვარებული ერთი საგარეჯოელი კაცი, აც გარდაცვლილი ბატონი დავით შაქარაშვილი გახლდათ, რომელიც წერდა: ანსამბლს მართვე უნდა დაერქვას, რადგან ისინი დიდი მომღერალი არწივების ბარტყები, მართვეები არიანო. მოხარული ვართ, რომ დღეს მართვე საიუბილო საღამოს მისი ოჯახის წევრები ესწრებიან. გთხოვთ მივესალმოთ.